Gagris municipalitet მდებარეობს საქართველოს უკიდურეს ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში, აფხაზეთის ტერიტორიაზე. Ქალაქი გაგრა წარმოადგენს საქართველოს ჩრდილო-დასავლეთ კარიბჭეს. Თუმცა შუა საუკუნეებში გაერთიანებული საქართველოს პერიოდში საქართველოს სახელმწიფო საზღვარი გაცილებით ჩრდილოეთით გადადიოდა. Gagris ადგილზე ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში არსებობდა სავაჭრო ფაქტორია, რომელსაც ბერძნები ტრაქიას უწოდებდნენ. Gagris დასახელება გაგარის ფორმით გვხვდება მე-14 საუკუნის ეპიგრაფიკულ ძეგლში ხობის ტაძრიდან. Ხობის ტაძრის ეგვტერზე ამოკვეთილია ოდიშის ერისთავ ერისთავისა და მანდატურ თუხუცესი ბამეხ პირველი დადიანის წარწერა. Ცნობილია, რომ ბამეხ პირველმა ეს ეგვტერი ააგო თავისი დედისა და მამის საფლავზე და თავის ესე ვთქვათ იქ დასასაფლავებლად, თუმცა მომდევნო პერიოდში ეს ეგვტერი რამდენიმეჯერ იქნა გადაკეთებული, მაგრამ ეს ამ ეგვტერზე დღემდე შემორჩენილი არის წარწერა, რომელშიც ბამეხ პირველი მოგვითხრობს, რომ მან ილაშქრა ჩრდილოეთში, დალაშქრა გაგარი და უღაღნი ტერიტორია და დაიმორჩილა იქაური მოსახლეობა. Ანუ როგორც ჩანს, მე-14 საუკუნეში საქართველოს მანდატურ თუხუცესისა და ოდიშის ერისთავის ბამეხ პირველი დადიანის ეპოქაში გაგარი და მისი რეგიონი, ანუ გაგრა და მისი შემოგარენი ოდიშის ერისთავს და საქართველოს მანდატურ თუხუცესს ემორჩილებოდა. წარწერაში დასახელებული გეოგრაფიული სახელი გაგარი მკვლევართა უმრავლესობის აზრით არის გაგრა, რომელიც მაშინ არც თუ ისე დიდი დასახლებული პუნქტი ყოფილა. Როგორც წარწერის შინაარსიდან ირკვევა, ოდიშის ერისთავისა და საქართველოს მანდატურ თუხუცეს ბამეხ პირველ დადიანს დაულაშქრავს ეს რეგიონი და იქაური მოსახლეობა დაუმორჩილებია. უკვე გვიანი შუა საუკუნეებიდან გაგრის ტერიტორიაზე აფხაზური მოსახლეობა იყო წარმოდგენილი, კერძოდ ქართულ წყაროებში ამ მოსახლეობას ჯიქების სახელით მოიხსენიებდნენ, ხოლო დღევანდელი გაგრის რაიონის ტერიტორიას, მდინარე ბზიფიდან დაწყებული, დღევანდელი მდინარე ფსოუს ჩათვლით ერქვა ჯიქეთი. სახელი გაგრა აფხაზი მეცნიერების აზრით აფხაზური წარმოშობისა. მაგალითად, ცნობილი აფხაზი ენათმეცნიერი პროფესორი ხუხუტი ბღაჟბა თვლიდა, რომ ამ გეოგრაფიულ სახელში გამოსაყოფია აფხაზური გეოგრაფიული სახელებისათვის დამახასიათებელი რა დაბოლოება, რომელიც ჩვეულებრივ აბსტრაქტულობის, კრებითი მრავლობისა და ბევრი სხვა მნიშვნელობის მატარებელი გახლავთ. ხოლო პირველ ნაწილად მისი აზრით გამოდის გაგ ძირი, რომელიც ბღაჟბას აზრით ტომის სახელი უნდა ყოფილიყო, აფხაზური ტომის სახელწოდება. Მაგრამ ამ მოსაზრებას აქვს ერთი სერიოზული დაბრკოლება. ასეთი სახელწოდების აფხაზური ტომი, ან რომელიმე სხვა ეროვნების ტომი, არც ერთ წყაროში არასოდეს არ იხსენიება. ეს, რა თქმა უნდა, გამორიცხავს იმას, რომ აქ რაიმე ტომის სახელთან შეიძლება ჰქონდეს საქმე. სამაგიეროდ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი გახლავთ ზოგიერთი ქართული წყარო, რომელშიც ამ გეოგრაფიული პუნქტის ცოტა განსხვავებული ვარიანტი არის ჩაწერილი. კერძოდ, რამდენიმე ქართულ წყაროში მოიხსენიება გეოგრაფიული სახელი გაგარი. იგივე გაგარი სახელწოდება სვათაშორის ასევე იხსენიება იტალიელი მოგზაურების და დასავლეთ ევროპის რამდენიმე ქვეყნის ცნობილი საზღვაო რუკების შემდგენელი კარტოგრაფების ნაშრომებში, ანუ მათ რუკებზე. და იქაც სხვადასხვა ვარიანტია. Არის ქართულის მსგავსი გაგარი ვარიანტი და თანაც საინტერესო ისაა, რომ ამ შემთხვევაში ქართული სახელის დაბოლოება სახელობითი ბრუნვის ი ნიშანიც კი იტალიურ ენაზე ჩაწერილ მასალაში წარმოდგენილია და ეს აჩვენებს, რომ რუკის ავტორმა ეს მასალა ქართველებისაგან ჩაიწერა. მოგზაურებსაც ასევე აქვს. არის კიდევ სხვა ვარიანტები. თქვათ, არის კაკარი ვარიანტი, არის გაკარი ვარიანტი, არის ხოკარი ვარიანტი. ახლა ამ რამდენიმე ვარიანტიდან, როგორც ჩანს, თავდაპირველი უნდა ყოფილიყო
varianti, sadats ori cât anhumani guacus, gagari. Tu aset mosazribas, da ușurit, da mirivit, da tabrcoleba, mosazribas araux, ist tavi suflat, ce izleba, ahusnat, suanurat. Suanurši, kakals, rugurcum, scenaris, kvia, gag. An, meore variantis mihedvit, gag. Ez igi veziria, raz kartul kakal situași guacus. Mașa sadame, acțiun ce izleba vivara udut, rom, Soret am kaka dzirisgan unda modiodes es geografiuli saheli da mas dartuli unda hkondes svanurisatvis damakhasiatebeli mravlobiti ritsqis ar dabuloeba. Anu kakar svanurat nishnavs kakleps. Anu kaklovans adgil sadats bevri kakali kharobs. Mraki evropul rukebze kakari varianti realurat dasturdeba. Am să aghastir de ba aghdgena da mosaludnili rom tavda pirveli forma svanuri variantisa soret dasavlet evropelma avtorebma daafiksires da is dghemdia moxseuli. Danarcheni variantebi romlebis chamutvale gagari, khokari da svebi soret im kakari variantis fonetikuri variantebia. Mitumetes rom titon svanurshi ერთი მხრივ კაკლის აღსანიშნად ხოლობით რიცხვში გამოიყენება კაკ სახელი და მეორე მხრივ მისი ფონეტიკური ვარიანტი გაკ. Ასე რომ ეს დაბრკოლებას ენათმეცნიერული თვალსაზრისით არანაირად არ ქმნის. Მაგრამ ახლა აქ ბუნებრივია დაისმის კითხვა. Თუ ეს მოსაზრება სწორია, რაც მე მოგახსენეთ, მაშინ რატომ განსხვავდება ის ძველი ვარიანტი კაკარი დღევანდელი გაგრა ვარიანტისაგან. Აქ ალბათ უნდა დავუშვათ ის, რომ როდესაც აფხაზური მოსახლეობა გაჩნდა ამ ტერიტორიაზე, მათ ეს სახელი თავიანთი ენის კანონების შესაბამისად გადააკეთეს და აფხაზური გეოგრაფიული სახელებისათვის დამახასიათებელი რა დაბოლოება მიამსგავსეს იმ რ თანხმოვანს და დაამატეს ის ასე მივიღეთ ესე იგი გაგრა ვარიანტი. Და ირკვევა რომ გეოგრაფიული სახელი გაგრა თავდაპირველად იყო კაკარი, შემდეგ გაგარი და მესამე ვარიანტია ის რაც დღეს არსებობს. Gagra momdevno periodi sa istorio kartul da uchovo tsqaroebshi araertkhel khvdeba. Mteli shua saugunebis manzilze tanametrove gagra da misi shemogareni istorio-kulturuli tvalsazritsit mishnelovan rols tsarmoadgenda, ramats ganapiroba am territoriaze mravali ghirshesanishnaobebis arsebuba. Gagras ghirshesanishnaobebidan gansequtrebit mishnelovania da sheileba itkvas rom qvelaze dzveli aris gagris tsikhe mas meorenairad ro ekvara tsikhesats uzodeben is mdebareobs mdinare gagribshi sada ro ekvaras kheobashi am tsikhis shignit aris eklesia tsnobili gagris eklesia romelis bazilikuri formisa am tsikhes aks zalyan didi mishnelova igi araetskhel ikna dangreuli da restavrerebuli shua saukuneebis manzilze zalyan Unda s-a scutit aici pacterul, prințul Oldenburgeris, drosul de s-a smis probelobași în opevoda aici regiune, Gagris Cihis, Mișnulovani, Nacili, Tangreuli, Dax, Astoro, Ihna, Geboli. Gagris Cihis, Rogurcean, s-a anticuri perioadei de Narsebov, de am region și, da, Rogurcean se ischeta, da, se tocă Mișnulovan, Savaciu, Sakarav, Nogzas, Romelic, Gagrip și Sada, Joie, Aras, se tocă Dinarev, Smiu, Eboda. S-a interesuaris, Misi Rogurc, Tavdaci, ეს ვთქვათ ფუნქცია ის ორ ხეობას კეტავს ფაქტობრივად და ეს იყო ციხე რომელიც ესე ვთქვათ მნიშვნელოვან თავდაცვით ზღუდეს წარმოადგენდა ადრე შუა საუკუნეებში და მთელი გვიანი შუა საუკუნეების მანძილზე საქართველოს სახელმწიფოსა და მოგვიანო პერიოდში როგორც ჩანს აფხაზთა საერისთავოსა და შემდგომ აფხაზთა სამთავროს არსებობის პირობებშიც რუსეთის კოლონიზატორული პოლიტიკის არსებობის პირობებში გაგრა პრინც ოლდენბურგის მამულს წარმოადგენდა. Სწორედ მის სახელს უკავშირდება გაგრის როგორც ქალაქის ტიპის კურორტის ჩამოყალიბება, თუმცა გაგრამ ქალაქის სტატუსი 1922 წელს მიიღო. Gagra
გაგრის მუნიციპალიტეტის უამრავ ღირსშესანიშნაობათა შორის განსაკუთრებით გამორჩეულია გაგრის ბაზილიკა. ეკლესია, რომელიც მე-6 საუკუნეებით თარიღდება და მდებარეობს მდინარე ჟუეკვარასა და გაგრიბშის ხეობაში. ტაძარი აგებულია ტლანქა დამუშავებული ქვის კვადრებით. იგი საქართველოში გავრცელებული სამნავიანი ბაზილიკების ერთ-ერთ უძველეს ნიმუშს წარმოადგენს. შესრულების ტექნიკური დონით გაგრის ბაზილიკა აღმოსავლეთ საქართველოში ამ ეპოქაში აგებული ბაზილიკების არქიტექტურის იდენტურია. ტაძრის შიდა ინტერიერში სვეტების ნაცვლად კედლებია აღმართული, რაც მიუთითებს მომდევნო საუკუნეებში მის რესტავრაციაზე. დღეს გაგრის ეკლესიის არც გარეთა ფასადზე და არც ინტერიერში წარწერები არ არის შემორჩენილი. ხელოვნებად მცოდნეობითი თვალსაზრისით საყურადღებოა ეკლესიის თაღოვან საბჯენთან გამოსახული რელიეფური ჯვარი. ეკლესია თარიღდება მე-6 საუკუნით. იქ არის დარჩენილი ძალიან მნიშვნელოვანი ფრაგმენტები გალავნისა. ბატონ ლეო ორჩეულიშვილს ჰქონდა შესწავლილი ეს გალავანი და ეს ქვების წყობა, ეს სამშენებლო ტექნიკით, აი ტაძრის აგებულება ძალიან ახლოს არის ამ გალავანთან, რომელიც მეხუთე მე-6 საუკუნით თარიღდება. Ну, арсад арафери сети конкретული ცნობები არ გვაქვს გაგრის ეკლესიის შესახებ და არც ვინმე სახელთან ან რაღაც ისტორიასთან დაკავშირებული არ არის, მაგრამ ისიც მნიშვნელოვანი ნაწარმოებია, ვინაიდან ის არის სამეკლესიანი ბაზილიკის ტიპისა. ეს არის არქიტექტურული ტიპი ქრისტიანული ტაძრის, რომელიც ფაქტურად ხოლმე საქართველოში არის დადასტურებული და მთლიანად საქართველოს თელ ტერიტორიაზე აღმოსავლეთშიც დასავლეთშიც, კახეთშია უამრავი ძეგლები და აი თავისი წყობით, სტრუქტურით, სივრცით, დანაწევრებით ეს არის აი ესეთი ტიპიური ცალმხარეს უფრო მოკლე ეკლესიით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე-6 საუკუნეში სწორედ აი ამ ტიპს ძალიან ფართოდ ხვდებით საქართველოში. თვითონ კედლის წყობა დიდი, ესეთი ოდნა უხეშად დამუშავებული, მაგრამ დამუშავებული კვადრებით, აი ქვედა რიგები უფრო დიდი და მძიმე ქვებით აგებული და შემდეგ უფრო შემსუბუქებული, თვითონ წყობა ამ ქვის რიგებისა ძალიან გავს ამავე პერიოდის კახური ძეგლების სამშენებლო ტექნიკასაც და ტიპოლოგიურათაც ძალიან ახლოს არის. ხა კამარები ჩანს რომ გადაკეთებული არის, ამიტომ თქვა პროპორციები რამდენად შენარჩუნებულია, თუმცა თითქოს უნდა თავდაპირველი სახით იყოს შენარჩუნებული. აქაც მე-19 საუკუნეში ბევრი გადაკეთება გაკეთა, რაღაცა ესეთი ბეტონის კანკელიც უცნაური ფორმის დაიდგა და შეკეთებებიც გაკეთდა, მაგრამ აი ესე რომ უყურებთ გაგრის ტაძარს, რომელსაც აქვს შესასვლელი დასავლეთიდან, შემდეგ და სამხრეთიდან და სამხრეთ მხარეს თავარ ნავს, თავარ ეკლესიას აქვს სამი ესეთი რიგად გაწყობილი ფანჯრები, განლაგებული სარკმლები. აი მართლა ზღვა რომ არ ჩანდეს სადღაც ახლოს და პალმები რომ არ იდგეს, გეგონება კახეთში მართო და კახურ ხუროთმოძღვრებას უყურებთ. ასეთი ნაგებობები მიუთითებს აი ძალიან მჭიდრო კავშირს საქართველოს სხვადასხვა მხარეების კულტურულ ცხოვრებასთან, მხატვრულ შემოქმედებასთან, არქიტექტურულ შემოქმედებასთან. არაერთის გვითქვამს, რომ აი საქართველო უხეცო რომ პატარა ქვეყანა არის, გამოირჩევა მის ხელოვნება ძალიან დიდი მთლიანობით, ამავე დროს მრავალფეროვნებით. აი ისე ვთქვათ, იმერეთის არქიტექტურა სხვანაირია, ტაო-კლარჯული სხვანაირი, კახური სხვანაირი და ასე შემდეგ.